Oh. No, what the... Ara. Ara, ara, ara. კარგი, ესე იგი, დღეს ჩვენ თამაშობთ Little Nightmares. იყო ერთ-ერთი Nemsis-ის შემოთავაზება, რომ გადამიღო ამ თამაშზე ვიდეო. წინა ვიდეოში ვთქვი, რომ ესე იგი, დაგეწერთ კომენტარებში, რომელი თამაში გინდათ, რომ გადამიღო ახსე. Და ერთ-ერთი მომავალგამა დაწერა, ესე იგი, Little Nightmares. დამაინტერესა მეც, ზოგადად ვიცოდი ამ თამაშზე, მაგრამ არ ვიცოდი როგორი იყო რეალურად. და მადლობა ამ ადამიანს, კომენტარი ხა დაეწერება ეკრანზე. და ესე იგი, თუ ვიცით, რომ გადავიღოთ თქვენი შემოთავაზებული თამაში, აუცილებლად დატოვეთ ესე იგი კომენტარი და ასე ლაიქიც, რა თქმა უნდა. მოიწონებათ ესე იგი ეს თამაში და დაგაინტერესებთ და გინდათ რომ გადავიღო უფრო მეტი, არ დაგვიწყოთ ლაიქის დატოვება. მოდი ავიდეთ 1000 ლაიქზე და თვალოთ 1000 ლაიქზე გავაგრძელებ ამ თამაშზე ვიდეოების გადაღებას. და ასევე ვინც ახლა გადასაოცრებთ, გამოიწერთ ახიშები და ჭერთ არის სიმბოლოს, რათა არ გამოდოთ ვიდეოებს რომ პირველი მათზე. და ესე იგი თუ აქედან 64-ია, აქედან შემოდის 64-ის ნათება. გავუცილოთ ეს ვიდეო. A new game. Tamashi ar damiqia. Ubraud nakhe grafika da ragatsaebi. Esa da es iqo da dasiqis shegatsqo da dauskipe, amitom artuleba. Da igos pirlive overrides gauketeb da nakhot ra khteba am tamashi. Zogad esegi viqeb videoebs ghamit da dges gadaqvida ra dangots stilit gadamiqo. Tu shua dges. Da kho magitom aris samtkhis nateba garedan. Da kho ak aris panjrebi. Кай. ესე იგი, ვიცი რომ ეს არის ჩვენი მთავარი პერსონაჟი, ქვია საშა და ცხოვრობს თავის кошмарებში, ესე რა ვთქვათ. და ხო, ну მეტი ინფორმაცია არ მაქვს და ოკეი, თუ წავიდეთ. აჰა, ოკეი. играю. Кай, ფან არიან რაიმებს გასე არ მაქვს? Кай, ნახოთ აბა რა მოხდება უბრალოდ. საკმაოდ სიბნელეა. А. Он договор итог. А, майца? А, ой. Макс сейчас осле ту иго сарто теге цавлицвади. Ага. Контроли чакузари, цути мегона. Маграм ара. Ага, вин вентиляцияში ვართ, თუ ვენტილაციაში. Окей, არ ვიცი ეგ როგორი თქვის. Как ხდება? А, კიდევ უნდა ჩავიგოს. Вообще вообще, საკმაოდ სიბნელე და არ ჩანს კარგად ყველაფერი. Aha. Satward. Kai. Game-ze var, tu sa. Titkos game-ze. Game-ze avdi var, tu var. Arvisi? Nu mali gavikebt pers saunol varakobde, magra maits. Da anu zalyan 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 patara chven personazhi, rogorc vtebi meravits, zan dabalia karebs shekhedat da shemde gamas. მართალი ვარ. ეს რა არის? Hello? ის დასაწყისში, ა, ამის აღება შემიძლია, კაი, წავიღოთ, მე რა ვიცი. და ეს ის გოგო არ არის, რომ დაგვესის მრაწევან. რომ ეძინა და რომ რაღაც დაისის რამ პერსონაჟს. კაი, რატომ იმაქ არ ვიცი. მაგრამ კაი, დავსვათ აქ, მე რა ვიცი. ა, წავათრიოთ რატომაც არ. ა. რა ხდება ზევით? ეს სიგარეტები ალბათ ხო? ვიღაცა იყო იქ? წარმოგიდგენთ. კაი, მე მგონი იქ უნდა შევძრე, ხო? არა, ამის ა. ой. რამ მომცა მან ახლა? ა, გასაგებია. ანუ რო ახვდეს, უნდა მეჭრა მაუსზე, რათა ჩამოკიდებულიყო. გასაგებია. ამას ავიღებ, ამას აღარ დაჭირდება. ძაქ რა წერილი დოს. არ შემიძლია აღება? რა მოხდა აქ? კაი, ამას ავიღებ. სკამის გათრო შემიძლია? კაი, მეგობა, რომ ეს სკამი შენ აღარ დაჭირდება. ნუ, მე გამოიყენე და მე დამჭირდება უფრო ალბათ. ცოტა ხნში. რო შემეშინდება. ხო, ანუ წარმოგიდგენთ მაგ რამდენად საშია ეს სამაში სიმართლე რო გითხრათ. ამიტომ ყველა ერთად გავიგებთ.
ესენი ვინები არიან? რატო დარბიან საშინლად? აქ ასლო შემიძლია? კი. რა დევს აქ? აა, ამას ზევით ავყავარ, გასაგებია, გასაგებია. ესეც ასე. შენ რა ხარ? წარმოგიდგენ მაგ რა არის ეგ? ამიტომ მოდი უბრალოდ ძრახანჩევსკე მოიწევს რაღაცა უნდა. მე უბრალოდ გავიქცევი. კაი. წეს გაშერდა? ხო. წეს მაგ ვერ გადმოხდებოდა. რატომ გასგონია რომ ჩატყდება? კაი, ცოცხალო. კიდე ვერ წხედა. უბრალოდ გო. ჯანდაბა რამდენი არის ერთად? ოკეი, გაიქეცი. Oh no, it's we're sure I'm chini. ანუ ამ თამაშს თუ ფანარი ვერ ვიყავ, კარგად არ გვექნება ერთ სიტყვით საქმე. აქ რა არის? აა. მოაგიდო. Nice. და შევდივართ. აა, ის ლიფტი მეგონა. კაი. ზევით კიდევ რამდენიმე იყო, მაგრამ ი კარგია თუ ცუდი? კარგი. ნო, ჩამოგიდე. ანუ უბრალოდ გაზვერი, რატო უნდა ჩამოსნა მთლიანად ეს? რა ხართ თქვენ? რას მერჩით? არასწორად მეგონა, ის არა თემო, ეს ჩატყდებოდა. კაი, რა არის ეს? რა სითხეა? თუ რაც არ. ნო. არა. შემეშვით. გამადებეთო. კაი. რას მერჩიან საერთოდ? რა რები არის? არ წურველები? არ ვიცი. კაი, კიდე მოთიან, მოდი უბრალოდ გადავხდეთ. ეს თამაში ვერ არის, ხო? არ ვიცი. აი, არ ვიცი. საიდან გამიგო რომ F-ზე დაჭერით იხსნებოდა ეს რაღაც იმაშები, რა ქვია, შუქს როთა. საიდან მოწოდნა? კაი, რა გავაღე, რა ხდება? ატრიან. ესე ჯობია. არც ხა ის არ დამჭirdება და არც არაფერი. მალე. აუ, მაგადახტომ შემეძლო? კი, მგონი, კი, ამას თავიდან წადოთ. უი. აჰა, და ანუ სპენდით გაქცევა, კაი. და ეხა რატომ ასწავლოთ ამაშმა? სერიოზულად? ეგ არის. ძლივს. ესე უკეთესია ყველაფერი. აჰა, აქ რამე არის? აიქეცე. რამე ხდება? იქრა ჯანდაბა. დაინახეთ რამ ხელები ქონდა? კაი. საჯანდაბაში ვარ, რა არის ეს? კაი, მე მგონი გემზე ვარ. მაგაში ცოტა თემაიც უნდა ვიყო დარწმუნებული. მაგ შესვლა ცოტა იდეა იქნება. მოდი ესე იგი ამ კარებს დავკეტავ, ხედავ იქნება გამოჩნდეს რაიმე ესეთი რომ დავინახო რა უნდა გავაკეთო. დაკეთე. აჰა. ოჩახ თემო ჩვენი. ალბათ ეს უნდა გამოწიოთ. რამდენი ტუალეტს გაhaldია? დაჭანდაბა. აჰა, ამებით. აჰა, გასაგებია და ანუ ამით უფრო დავინახავ, ანუ პაზლი როგორ შევასრულო. კაი, ჩამოქეჩეს. ნაის. ა, დროზე არის ესეც? გო. მალე. კაი. სა ეგ არის. შევიჭავთ ახლა. აქ რა არის? მოიცა აქ ასლა მინდა ძალიან დამინტერესებით. რა დევს? აჰა, ეგ არის. კიდე? ნაის. არა, ეგ არ მინდა. ეს რა შევა? მოდი ამ ბლოკებს გადავყრი. რატომ გას მგონია რომ გამომადგება, იმიტომ რომ საკმაოდ დაბალი პერსონაჟი მყავს. და როდესაც მორჩება ის რამე გამოხდება, ალბათ. აჰა, კაი, კიდევ კაი რაღაც მე მეგონა რაღაც ჯანდაბა იქნებოდა, გამოხდებოდა. რა დამეჯახს რა მოხდება? აა, უბრალოდ შერდება, კაი. კაი, ალბათ კიდევ ერთი ელექტროენერგიის გასათიში ბერკეტი მჭირდება. ანუ დროზე არის, ხო? გამოდის, უბრალოდ უნდა გავიქცე. ჩამოვეკიდოთ. გო. კაკატიკატიკატიკატიკატიკატიკატიკა. კაი, შეძელთ, მოასარით. მაინც შეგძლებ მაგ რომ იმ რაღაცასთან სპარინგი რაღაც ჩანდაო მოგწევს. სპარინგი შეუძლებელია, მაგრამ აიც. კარგი. გაიგეცი ალბათ მე რა. აკეთრა.
ეგ რა არის? ესენი ჩემ ჩემნაირ ჯიშს გვანან. კაი, და როგორც ხსნები, იმ თვალს პირდაპირ ნიშნობით არ უნდა დავენახო. ეგეც. ნო, ვაიმე, ნამ შეამჩნია. კაი, და საკმაოდ ბევრნი არიან, რაც საცოდავები არიან თამ. მეზე ქვინმე ზის, მოიცა? მემზე ჩამოკიდება შემიძლია ამ რაღაც სეტკებზე, ასე რომ ვთქვათ. კი, კაი. Assassin's Creed-ი აღონდ Little Nightmares version-ია. არა, იმ პატარა რაღაცას თამიდა რომ ჩავხტე. Go. აა, მოიცა? და აი ესე. კარგადო არ? ცოცხალი ვარ, კი. Hello. რა არის აქ? მაინტერესებს უბრალოდ. ოკეიდან შემიძლია გადასვლა. Hello? დავიჭერე. ჩაეხუტა. What? Correct. მოკლედ, იმ პატარა რაღაცასთან არ ვიცი რა უნდა გამეკეთებინა, ამიტომ უბრალოდ გამოვზარი ისევ უკან სამწყროდ იქ დავდავე. ნუ სხვაგზა არ ვიცი რა მქონდა. მაგრამ აქეთ მაინტერესებს რა ხდება, ამიტომ მოდი უბრალოდ ნახოთ ჩვენეით, არ ვიცი. აბა იქნებ რამე ისეთი იყოს, და ზوار დამჭირდა ესე ყოფნა საერთოდ. და შეიძლება არ მჭირდებოდა რომ ყოფილიყავ. Oh. No, what the? არა. არა. ვიცოდი. ხო თქვი. კარგი. იმედი აქეთ აღარ წამოვა. გასაგები, რაც უნდა ვქნათ. ანუ მომწონს ამ თამაშის პაზლის ისა რა ქვია, ხარე ესე რა თქვათ. იმიტომ რომ აი ძალიან მარტივი შეიძლება იყოს და თქვი შენ უბრალოდ ვერ ხდებოდე. აჰა, ძლივს რაღაც არსება რომელიც ვიცი რაცაა. კაი, ო. შია რა ვაჭამო? მოკლედ მეგობრებო, ესე იგი, აქენ დაასრულებ ვიდეოს, ძალიან ბევრ რაღაცას ვეწვალა, ესე იგი დასაწყისში, რომ გამიგო კონტროლები როგორ იყო და ასე შემდეგ. და რავი, თუ მოგეწონათ ეს თამაში და გინდათ რომ ნახოთ უფრო მეტი და დაინტერესებულები ხართ და რა თუ გაინტერესებთ რა ვაჭამო ამ არსებას, ლაიქ. ავიდეთ 1000 ლაიქსზე და ესე გადავიღებ მეტ Little Nightmares მეორე ნაწილს, ესე რომ ვთქვათ. და ვიცახებ დასასრულს გამოიწერეთ არხი შემდეგ დაჭერეთ არის მოსათ არ გამოდოთ ვიდეოები და შემოდეთ პრობლემაზე. თუ ადგილ გეიმსებს გისურვებ წარმატებებს, თამაშები გქობით აღწერაში. მადლობა იმ ადამიანს ვინც შემოგთავაზა ეს თამაში და ხო, ბაი.